მათებით შეიძლება ხაზი გაუსვათ როგორც განათლების ისე კულტურის მიმართულებით. თუ ეს გნებავდათ კი, მაგრამ არა ისე უნივერსიტეტის გამოსვლები. იგი კულტურის პოლიტიკის და მემკვიდრეობის მართვის თვალსაზრისით ყველაზე ბევრი კრიტიკა და ყველაზე დიდი პროტესტი მოქალაქეების ჯგუფში გამოიწვია რამდენიმე ფაქტმა, მათ შორის იყო საღტრისი საფეთქება ამ ხელისუფლების პირობებში. როგორც თქვენ წერილის გარჩევა არ გიქნება. არა, წერილი გაგწერილი. რა თქმა უნდა, მივალ წერილამ და ჩვენ ბევრი დრო გასვლა. როგორც როგორც ბევრი ერთი საათი გვაქვს სულ და ამ წერილი არის ძალიან ფართო. კი ბატონო, დაუკვე თქვენ როგორც გნებავთ. ასევე ძალიან საღტრისი ის რომელიც ბევრი ანალიტიკოსის აზრით სოფლიოში უძველესი ოქროს მაღარო იყო რომელიც განაგორდა ის ერთად თქმა საღტრისი არ ხსოვს საუბარი სხვა ასევე ბევრი ანალიტიკოსის საღტრისი იმისთვის რომ გამოტოვებულია კულტურის პოლიტიკა და ძალიან ბევრი ისეთი და საღტრისი უნდა მეცნებინა თქვენი აზრით ამ წერილის შინა არ საღტრისის სადაგებოდა ასეთივე პრობლემური ბევრი ანალიტიკოსის აზრით ასეთივე საღტრისი სულაცაა პრობლემური პრობლემური ეს არის რუსთავი ორდენ ნაციონალური მოძრაობის გუნდის მიერ შექმნილი ხელოვნურად საღტრისი აიმეს რატომ არის პრობლემური? თუ გაქვთ თქვენ საღდრისის შესავლი, მე და თქვენ ვისაუბროთ. სხვაზე დაღრწნობით არა, თქვენ რა იცით საღდრისის გარშემო? მე სიამოვნებით თქვენ მე ხედავდო თქვენ წერილი არ გაინტერესებს და გინდათ თქვა ის სკანდალური საკითხები განიხილოთ, რასაც ნაციონალური მოძრაობა წერდა ხელანურად. თუ გნებავთ მაგმიმართულებით წავიდეთ. თქვენ მართლაც ფიქრობთ რომ მარტო ნაციონალური მოძრაობაა თქვენი კრიტიკოსი, ხომ შეიძლება რომ სხვა ჯგუფებიც იყვნენ კულტურის დამცველები, ურბანისტები. უნდა იყოს ის კრიტიკა და საფუძველი უნდა ქონდეს. ამიტომ გეკითხეთ საღდრისს როდესაც ახსენებთ თქვენ. საღდრისი რომელიც ბატონო გამელოდეთ, როდესაც ახსენებთ საღდრისს თქვენ სოფლიოს შველიებს ციერების დიდი ნაწილის აზრით იყო სავარაუდო უძველესი თქვენ იცით ეს საკითხი თუ ყურმოკრული გაქვთ სადღაც რომ გამოხვეთ ამ საკითხს და გაჩვენოთ რომ იქ კარგის მეტი არაფერი არ მომხდარა როგორ თქვენ გითხარით აქ არა რა გითხრათ მე თქვენ პრეტენზია გაქვთ რომ ცუდი მომხდარა ამიქა არა კითხავს რომ მისვა კი ნამდვილად არა მარტო მე თქვენგან არა მე ცხებს თავიდანებით თქვენთან ვარ მე დღეს ინტერვიუზე თქვენ თუ კითხვა გაგიჩნდათ საფრთხის მიმართულებით ჩამომიყალიბეთ რა კითხვა გაგდა მე პასუხს გაგცემ ბატონო ბიჭი და აქ მე ჩემ აზრებს კი არ ვაჟღერებ ასე ვთქვა ეს არის თქვენ აზრი უნდა ჩამოგიყალიბდეს აზრი ყველანაირ შეიძლება მოისმინოთ თქვენ როდესაც კითხავს რა განგერესებს საფრთხესთან დაკავშირებით იყო სოფლიოსთვის უძველესი ოქროს მაღარო და უმნიშვნელოვანესი კულტურული ძეგლი, რომელიც სასამართლოს განჩინებით შეჩერებული იყო იქ ოქროს მომპოვებელი სამუშაოები, კულტურის სამინისტრომ ამ ხელისუფლების პირობებში თქვენ უკვე აღარ ბრძანდებოდეთ პრემიერ-მინისტრი, მაგრამ მაინც მიიღო გადაწყვეტილება და საღდრისის ძეგლი დღეს განადგურებულია. იქ შეუძლებელია. ხო, მაგას შესაძლოა ამბობთ თქვენ. კიდევ გიგითხებით. თქვენ ახსენეთ საღდრისის ძეგლი განადგურებულია. აფეთქებულია. რა არის საფეთქებული? საღდრისის უზარმაზარი საფეთქებული, რაც უნდა აფეთქებული იყოს. იქ რა ახლა მე გიპასუხებ, რაც 1000 ჯერ არის განხილული და ნაპასუხები. ვინც ვერ ჩერდება და ვერ წნარდება, რადგან გახსენებთ ნაციონალურ მოძრაობას? ხოლო ესენი ვერ წნარდებიან, მათ უნდათ რომ თეთრი შავა წარმოაჩინონ, ადრე შავს თეთრად აჩენენ. დღესაც და დამოკიდებულებასაც იმედო გახსენებთ რომ წერილში უამრავი საინტერესო თემებია და თქვენ შეგვიძლია დღეს საღდრისზე გავჩერდეთ ამ გადაცემაში და მე მზად ვარ ამისთვის რომ მათო საღდრისზე ვისაუბროთ. თუმცა გამომწევთ არა არა. ხომის უნივერსიტეტის პროფესორი ძალიან ბევრი საერთაშორისო პროფესორები. კითხავს თუ სხვა პასუხს დაელოდეთ. ესე ვისაუბროთ. მე თქვენ ისაუბროთ მე მოგისმენთ მაშინ. არა გისმენთ მაგრამ მათო გახსენდებათ მარტო ნაციონალური მოძრაობა. ყოველთვის როგორც თქვენი კრიტიკოსი ამ აზრზე იყო ძალიან ბევრი საერთაშორისო ექსპერტი. მაგალითად ბოხუმის უნივერსიტეტის ცნობილი პროფესორი თომას შოლნერი რომელიც სოფლიოში ერთ-ერთი ცნობილი არქეოლოგია. და რას ამბობდა? ის ამბობდა რომ ეს არის უძველესი ძეგლი სოფლიოში უძველესი სავარაუდოდ ოქროს მაღარო და მისი აფეთქება მისთვის იყო წარმოუდგენელი ძალიან დიდი დანაშაული და არა მარტო ის ძალიან ბევრი ქართველი მაგასაც გაცნობილი ვარ ეგრე არისო როგორც თქვენ ხატავთ მაგ სიტუაციას რა თქმა უნდა გერმანელებს გიხარით მაშინ კარგი რაც ქონდა ამ ადგილს რასაც ქონდა სიძველესთან კავშირი ყველაფერი ამოღებულია და უნიკალური მუზეუმის შენობა. ბატონო ბიჭინა, 4 გვირაბიდან მხოლოდ ერთი იყო, ერთის ნახევარი იყო შესაძლო. ეხლა ჩვენ შეგვიძლია ეს პოლემიკა დღეს ვერ დავასრულოთ. და შეგვიძლია ორი დღეს მოვანდომოთ. მე შეხვედრილი ვარ ყველასთან, მათთან. უფრო ადრეულ პერიოდში როდესაც პრემიერი ვიყავი იმ გუნდთან, წვანეებსაც ეძახდნენ თავის თავს და ბუნების დამცველებსაც. დავარწმუნე და არაფერი სათქმელი არ ქონდა და ეს შემდგომ ერთ თელი ისტორიები რო გავიხსენოთ. ჩვენ შეგვიძლია ჩვენი გადაცემა დღეს მოვუძღოთ საღდეს და გენიალურად წაიყვანთ თქვენ ამ საღამოს ამ წელთან დაკავშირებით. კარგად გამოგივიდეთ ძალიან. ეს თემები 1000-ში გავლილია და 1000 ნაპასუხებია. ვისაც უნდა პასუხის გაგება, პასუხი ამოწურვითი იყო იქ ყველასთვის, რომ რასაც ჰქონდა ფასეული, ფასი ისტორიასთან კავშირი რასაც ჰქონდა, იმ ადგილში რომ მუზეუმი ვერ აშენდებოდა და სახელმწიფო იყო და ესე შემდგომდა ვერავინ რა ჩადიოდა ესეც განხილული იყო ზუსტად სადაც თქვენ მიანიშნებთ, ყველა არტაფექტი ამოღებულია, ყველა ფოტო გადაღებულია, ფინანსდება ეს თქვენ ფასული ხარტი გამოდი ხარ. მე გაცნობილი ვარ ძალიან. თქვენ გაქვთ ეს განცდა და განწყობა, რომ თქვენ ეს იგი გვირაბიდან შესწავლილი იყო მხოლოდ ერთის ნახევარი. როგორ არის ყველა? თუ გნებოთ გააგრძელებთ მაყურებლისთვის. კი ბატონო, გასაგები. კიდევ ერთი მოკლე თემა. ხო, ვასრულებ კიდევ მაყურებლისთვის. იქ რაც იყო ფასიანი,
ყველაფერი ამოღებულია. გადაღებულია. მე ჩემს დაელოდე თქვენ ძალიან გთხოვთ. ყველაფერი ამოღებულია. მე თქვენ არ გესაუბრებით ხოლმე. მე მინდა მაყურებელს შევახსენე იგივე. თქვენ მე ვხედავთ ვერაფერს ვერ დაგარწმუნებთ ვერაფერში. ამიტომ მე მინდა მაყურებელს შევახსენო რომ იქ რაც ფასეული იყო ყველაფერი გადაღებული და ამოღებულია. მუზეუმის დაფინანსება მიდის და კულტურის სამინისტროს ჩართულია. თვითონ ინვესტორები ვინც არიან და ვინც კარიერს კარიერს მეპატრონებს არ მოგვიდგებიან დღეს ფინანსები გამოყოს იმაზე მეტი რაც საჭიროა და საუკეთესო მუზეუმი ექნება საქართველოს და იქ შეუძლიათ ისეთ ადგილზე აშენდება თანაც რომ შეუძლიათ მივიდნენ და ნახონ ის რასაც ჩვენ სიძველებთან ქონდა კავშირი. კი ბატონო. ამის მომენტები ის რომ მუზეუმები აშენებული გადაუტანიათ სკულპტურა და ძეგლები გადაუტანიათ სოფლიოში ძალიან ბევრი პრეცედენტია. აქ რაც მოხდა მოხდა ძალიან ფაქტისა და ყველაფერი გარდა. გავიგეროთ თქვენ არჯერად, გასაგებია თქვენი გასაგებია პოზიცია. თქვენ შეგიძლიათ მაყურებელს კიდევ შეახსენოთ ახლა რომ თქვენ თანახმა არ ახართ, მაგრამ მე ვესაუბრები მაყურებელსაც და უხსნი რაც მოხდა რეალურად. გასაგებია რომ თქვენ შესაძლებელი არ არის. ხო თქვენ ძალკე შეგიძლიათ მეუძღოთ ამას კიდევ ერთი გადაცემა ჩემს გარეშეც. ახლა იქნებ შეეცადოთ რისთვისაც მოведეთ და შეგახსენებთ რომ მე როდესაც ვისურვე მოსვლა პირველ რიგში და დაგვე კონტაქტე და პოსტიტუში სტავწერე რომ წერილია ძალიან დიდი და მე მოახერხებ მაყურებელს სატელევიზიო გადაცემაში გავაკეთო აქცენტები ამ წერილზე. კი, მე თავში შეგახსენეთ, გუშინაც გამოგზანე სპეციალურად, ჩემი წარმომადგენელი რომ კითხები გამოგეგზავნოთ, რომ წერილი არის ძალიან კარგი და ამწუხებს. კი, ბატონო, კი ბატონო, მაგრამ ეს პირველი შემთხვევაა, რომ ეს რო გთხოვეთ. კი ბატონო, თქვენი უფლებაა. მაგრამ მე მოვედი ამისთვის გახსენებთ, რომ მე მოვედი იმისთვის ტელევიზიაში, რომ ამ ეს წერილი გავაშუქოთ. წერილს გავაშუქოთ და თქვენ ახლა გადაცემა მიხავთ ის, რომ სახელმწიფო და უნივერსიტეტის სტუდენტების გაფიცვას მოუძღოთ ჩვენი გადაცემა დღევანდელი. გასაგებია, თქვენ გაქვთ ამის უფლება და წაიყვანეთ, თუმცა ამ პირობით მე აქ არ მოსულა. შეგახსენებთ უბრალოდ და დელემაკურებს შეახსენებთ.